გავასრულებთ ნორვეგიული ფედერაციაში შემოსული შემაჯამებელი ლოტერიის მონაცემების შეყვანა სპეციალურ ცხრილში და წინასწარი მონაცემებიც ნორვეგიული ფედერაციაში შემდეგნაირია. პროპორციული წესით სულ ამ კერძაში მონაწილეობა მიიღო თელავის საარჩევნო ოფისის ამორჩეველთა 61.32%-მა. აქედან პროპორციული წესით წინასწარი შედეგების მიხედვით ერთიანაცვლოვანი მოძრაობა მეტი სარგებელი ხალხს აქვს 54.51%. საარჩევნო ბლოკი ბიზინა ივანიშვილი ქართული ოცნება 59.37%. გიორგი თარგმაძე ქრისტიან დემოკრატიული გაერთიანება 3.29%. მაჟორიტარული წესით არჩევნებში წინასწარი შედეგებით ლიდერობს საარჩევნო ბლოკი ბიზინა ივანიშვილი ქართული ოცნების კანდიდატი სამხარა გელა სამხარაული 57.42%. ერთიანაცვლოვანი მოძრაობა მეტი სარგებელი ხალხს კანდიდატს ვასილ დავითაშვილს აქვს 54.35%. ანუ ყველა უკვე დასრულებულია ხო ეს პროცესი? ყველა უბნებიდან შემაჯამებელი ოქმების მონაცემები მიღებული გვაქვს. ეს არის 80% წინასწარი მონაცემები, შემდგომ უკვე კომისია ქაივლისი პროცედურებს, რაც აუცილებელია საოლქო საარჩევნო კომისიის შემაჯამებელი ოქმის შესაქმნელად და როდესაც შემაჯამებელი ოქმი საოლქო საარჩევნო კომისიის შედგება, მაშინ უკვე ცოდნება ზუსტი მონაცემები მომეჩვენა თელავის საარჩევნოებში.